ვითარცა სახლედ სურინ ირემსა წყაროთა მიმართ წყალთასა, ეგრე სური სულსა ჩემსა შენდამი ღმერთო, სწური სულსა ჩემსა ღმრთისა მიმართ ძლიერისა და ცხოველისა, ოდეს მე მივიდე და ვეჩვენო პირსა ღმრთისასა, იქმნეს ცრემლნი ჩემნი პურად ჩემდა დღე და ღამე, რამე თუ მეტყვედ მე მარადღე, სად არს ღმერთი იგი შენი? ხოლო მე ესე მოვიხსენე და ნუ გეშინის ვცი სულსა ჩემსა, რამე თუ განვლო მე ადგილსა საყოფელისა საკვირველისასა, ვიდრე სახლადმდე ღმრთისა ხმითა სიხარულისაითა და აღსარებისაითა, ხმითა მედღესასწაულეთაითა. რად მწუხარე ხარ სულო ჩემო, ანუ რად შემაძრწვნებ მე? ესევთ ღმერთმა, რამე თუ მე ავუარო მას, მაცხოვარსა პირისა ჩემისასა და ღმერთსა ჩემსა. სული ჩემი შეძრწუნდა ჩემთანა, ამისთვის მოგიხსენო შენ ქვეყანით იორდანით და ერმონით, მთით მცირით. უფსკრული უფსკრულსა ხადის ხმითა ზეგარდამოსაქანელთა შენთაითა. ყოველნი განსაცხრომელნი შენნი და ღელვანი შენნი მე ზედა გარდამხდეს. დღისი ამცნო უფალმან წყალობა იმისი და ღამე გალობა იმისი. ჩემ მიერ ლოცვაი ღმრთისა მიმართ ცხოვრებისა ჩემისა. ვარქუ ღმერთსა, წე ჩემდა ხარ, რად დამივიწყე მე, ანუ რად მწუხარედ ვრორინებ მე ჭირითა მტერისაითა? შემუსრვასა ძვალთა ჩემთასა მყუდრიდეს მე მტერნი ჩემნი. მეტყვედ რა იგნი მარადღე, სადა არს ღმერთი იგი შენი? რად მწუხარე ხარ სულო ჩემო, ანუ რად შმაძრწვნებ მე? ესევთ ღმერთსა, რამე თუ მე აუვარო მას, მაცხოვარსა, პირისა ჩემისასა და ღმერთსა ჩემსა.